მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ მოვედით შალხიძე, სადაც მხატვრების გამოფენა გაყიდვა ხდება. და აქ გავისანით სერიოზული მხატვარი, ბატონი რემბო. მოგესალმებით ბატონო რემბო. გამარჯობა. აქ ვითხეს რომ ყველაზე გათხმული და ყველაზე ცნობილი მხატვარი ხარ. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. რა გაქვთ გამოფენილი დღეს თქვენ? გამოფენა ეხლა უბრალოდ ეხლა გაგზავნება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა ეს არის ჩემი სტენდი. დიახ. კი, აი ვიკითია სურათი, ესე იგი. დიახ. ესე იგი გააბრეთ რა. ვერ ხედავ ეხლა ამჟამად. აი, ეხლა მე გამოვიდა და აა გამოვიდა. თავარი ახლა უბრალოდ ჩამოვკიდო. კი. აი, კიდე ის სურათი $5000 რა და დიახ. თქვენ წარმოიდგინეთ. კიდე რა სურათები გაქვთ? რა თქმა უნდა. ეს